გენოს ვაყურებიან მერე. ამათ ჩვენ ბიჭებო შემწერო უნდა. გენო ის ისტორია. ხელი არ დაარტყან მეთქი. ხო და აღარ იქნა იმედო აგე ამომივიდა და მეფხოს უთხრა ჩვენ მეფხოსო უთხრა მოი ჩადე ექი ერთი აგე შუაში უთხრა არ დაარტყმებიო უთხრა. ხო? მამიკო ფარი ყავდე. ვინ იყო დამორტყმელი? არადო. ხარ დაარტყამდე და ძალადობა ნიშნებოდა. ციხე ქონდა მაშინ გენანი. აგ ოცე ლოყაზე. და გამოიგარებ. აგ ოცე ლოყაზე. იმას. ისა, მე მიჩივი? შეხუდეთ. გენადი გვეხლა უთხრა ემას. პოლიციაში არ იყო ისა რომ მამიდაშვილმა დემარა. თამაზა. კაია. არა არა. თემურა. თემურა. ცხონელი. მოკლე ის ნუ მაგე იმაზე მქო რუსთაველზე მცხოვრობ. მე ვიფიქრე. ნუ მე მაგის მე ვიცნობ. რურეკე და უთხრა რომ ამ ფერი ბაზარი. ისტორია გენო ის მოტაცების. კი არა და თეურას მოტაცების პოლიცია მე ვძახო უთხრა. ჩვენ გოგო რამდენი წლის რამდენი წლისა. გამეიძახი არა პრობლემა სულ. ო და მან არ მოუდო. იქიდან იმაშობა რეკას მან არ მოდის, ხო. ახლოს არ მუშვათო გოგოსთან. ხო, გოგოსთან არ მუშვათ. და მე გავხსნა და გლახა მე გამოვიდა. ახლა მე რაც მომჭიროდა. იმ ახლოს იელე ბიძგავ იქა ახლოს ბიძგავ. პატრონი, მე შემთხვევა ოჯახი შეიძლება ისმიან უთხრა. შენ ვიცი კავ ხედი ამოვდა კი კაპი და გადმოვდე რა მე ვიცი. ესე რომ ნახე პიკაპი მე იცი ე პიკაპი რომ ნახე ვინ გამეჯოხა ვინ გამეჯოხე და ყველა ჯო გემხედო სახლში ვინმე ერთი დარჩა სიდედრი. მიშველეთო ჩემი შვილი გამატაითო ბაუშვიო რამდენი წლისა სკოლაში სწავლობსო ჩემი ბებია ისწავლობდა სკოლაში რამდენი წლის ყველა მე მიწოვა რა ზე უთხრა პატრონი. ისიც გამოაგდო და შევდნენ ახლზე ახლა ერთმანეთს შემო გაძერი ეს და განცხადება. აქ რა ფერი იცი ასე კურთხესო გამიეკიდე და რაც მე იღალმის და ესე არიან გენადი და თეონა. მოდედლებული იყო გენოი. ეს პატრული ამბობს. ერთი წიხი მოასწრა რა იმან ამირანამ ისინიც გამოყარა და თეონაზე. უთხრა თუ შეიძლება მე დავრჩე თქვენთან ერთად მე შენო ვინ ხარო? ბიჭი ბიძა ვარ მეთქი, კაიო დაჯექიო და ახლა რამე შეცდომაში არ შეიყვანონ ახლა ეს შეშინებული არიან. იქ ერთ სიტყვა შაგაშლებივენ და მთავრდა და ჩააწერეს. ისე აქედან გოგოს ვერძე იყვანებენო თქვენს მაგენმო. ხო. ჩააწერეს და გარეთ უთხრა მაგიდა აქ ვანიშნო თქვენ მაგიდა გიმიწყვეტო მამათნა დავარევი ახლა პატრულ პოლიციაში. მაგის განსხვავება რა თუნდა ამ ლაპარაკში ყიამეთში მეორემა გაძღეს საჭმელი. იმათ ყველამ გამეიქცენ იმენ ვინმე აღარ დარჩა. მაინც გოგო შენ იგდებიან აგენიო და შენ კუხნაში შევდნენ და იწყეს ჭამა. და 2 საათი დარჩენ ახსნა განმარტება დაწერენ ლამაზად და გიაძებდნენ და უთხრა ახლა გამოვდივართ ძალაში და მაგიდა გაწრობილე უთხრა ერთი წუთით მეთქი დაიყო და უთხრა დაждეთ და ერთი თვითონ ჭიქანა დავლიოთ. ჯერ სამსახურშიო. უთხრა ქართული ოჯახი შექმნა თქვენი მეშვეობით უთხრა. და თქვენ ახლა უნდა ერთი არ დაგვილოცეთ უთხრა, მაგრამ სამი ბიჭია. და მაშინ რომ სამ ჭიქას დავლიოთ. უთხრა ერთი დამიდიეთ და დაჯექით მაგიდაზე მეთქი და მათრა სამ ჭიქა დავლიეთ დაგულოცეთ ლამაზად გამია. ახლა იმას მარათ მივედი ეს საკალეთთან ვედი და მაგიდაზე ამირანამ იყვირა და იტირა აკო ძაღლას დამაბიჭოდები ყოლება მაგ ლანჩხუთშიც იყო პოლიცია. შემესულ. დიდი იგი გააკეთა რა. მემრე აქ დამაბიჭო ძაღლები. დამაბით აქ ძაღლები. ხო და გავხედე რომ რომელმა მირეკა არ ვიცი თავზე δεგვესცენ და ვიშვერონა რაც ხაო. კიდე? კიდე აგე გვარაზე. შენ არ იყავი მე და? არ იყო. დავჯექ ტაქსიზე და გამევქერჩი ამივერ და არა ჩემ მიდის ცოტა გლეჯვა. ამირანა მამისი დება და გინდა არ გინდა გოგონატევდეს ესენი არ ატანებენ. ჯო იქ იგი იყო რა ქვია ერთი. მამიდამისი კაი აფხაზეთში ნაბძოლი იყო ამ ამირანას რაღაცა ნათესავი იყო. და ნატალი. კაი ბიჭობდა და მან ჩემი დასტავდა ახლა ველაპარაკები შენთან და ჯო ოჩხამოში მამიდაშვილა ჩემი მუტა ბერიძეა აი საცხა მომკითხა. უთხრა მამა მამიდაშვილია ვთქვა წამოე ახლა ჩემს და ხომ იციო თუ ამ ფერი შინაურობაო მენდე მე ჩემ სიტყვასო გამატაეო. გოგო მამის ვანახებ და ამოგიყვანო. ეს საათში ამოგიყვანო. ახლა ჩემით ვერ წყვიტავ საქმე გენოი ტირი შევერა გენოი ტირი. გულში მეყოლებაო ხე. ის იყენებს და ისი მისხა რა უჯელი იმედია და გეხვეწებით. კი მე და ამათ ვეუბნებიო, თუ დღეს უყვანია თუ ხوار აზრი აქ არა გავატანოთ კითხა და თუ გამოგვატანე გამოგვატანე თუ და თავშოვან მოაკვრივ და ან არ ციხეში არ ბევრას გვასმენიებს მაგით და ნახე. გვასმენიებს მერე. ჩემ კაროჩე აი რაჩება და რაჩება. აქ ის ვუთხარ. მხოლოდ მე წამოვარ ვუთხარ. დანარჩენია მე წამოვარ მეთქი. კაიო შენ წამოვარ. დავჯექი სიმამის ჯიბზე, წევედი და უკან წამოვყვენ ახლა. რომ არ გაგლახე? რანდა გამლახო? ჩემ მაგათ ისე არ იქცევა. ყველას შევედით ახლა და მე რომ არ დამაჯერებიე. შევედით ბინასთან მივედით, ესენი მიდიან მე მივყვეები. ჯიპი და ამ ბინას დაარტყე მაგ ჩვენმა მანქნებმა კრუგი ახლა ჩვენმა ბიჭებმა. მივედით ჩამოვედით, მიდიან წავყვენა და იმან მითხრა რომ ერთი წუთით მიხო. ხომ იცი ახლა აღარებულ ნიადაგზეო კაცმა რამე ცუდი არ გითხრასო, ჯერა ვართ და მერე დაგიძახებ. გაი მეთქი დამჯერია, კი გელოდები მეთქი. დავჯექ მანქანას და პადიესთანაც ჩემი მანქანა გაქირებული კარგად. დავჯექ და ჩამოვიდნენ რა, ნახევარი საათი იგებდა თუ 20 წუთია მანდი მინიშნა ახლა. მიხო ახლა შენ წადიო და იქ ვინც ვიყავითო ერთ საათში შენთან ვართ და გოგოს წამეყვან. კი ერთ საათში მაგიდაზე გელოდები მეთქი. ერთ საათში მაგიდაზე გელოდები მეთქი და დავზადე და ტელეფონი ჩავტი ხელში ახლა. ურეკავ შენ წადი ბალონი დატენე შენ ეს გააკეთე შენ ამ მაღაზიაში გიარე ეს პროდუქტი წამეღე აქითა გადმოურეკე ნამცხრეები ფერამუში და მართლა იმედო გინდა ეჯი აგერ არის ელო ერთ საათში მაგიდა უდგი. რამე არ ეკლო მაგიდა. ქალები ბალონი არ იყო ჰამან კვეცხი არ ქონდეს ძახში. მაღაზიიდან ყველაფერი წამევღეთ კაროჩე და ერთ საათში მაგიდა რომ ამოვდნენ პირიქია დარჩი რომ ეს ნახევარი იყო ხო საათ ნახევარი ახლა რო ნახევარი საათი რა იქნა ახლა და კაცმა. გეუბნები მარ რომ იყავით რამე ეკლო მაგიდა? მე ჩმა გამაკეთებია აგ იმა ფერამუში და გამცხვრები აგ ანუ ვერ მოგეხმარება ხო.